ანკა კალათაშვილი მე საერთოდ არ მომწონდა მაპატიეთ ბუდიში ყოველას მე არ მომწონდა ანკა კალათაშვილი რა ნუ არ მომწონდა ერთი ჩემი ტიპაჟი არ იყო ხო და მე მზიან მითხრა მისმა მასწავლებელმა რატო სპასობნა ეძეოჩკა ნახეო გადაიღეო მე მაინც მგონია ნანკა ნიჭიერი კი არ არის ჩემი აზრით მაპატიეთ უფრო უკომპლექსოა უფრო კარგი მოძრაობა ისეთი პლასტიური გოგოა გადაცემებს კარგად წაიყვანს ისეთია ეშხი აქ უდაოთ რაღაცა მაგრამ როგორც მსახიობი ხა ნიჭიერი სხვა არის მუსა იყო ლენუკაყიფშიძე ეს მოვლენა ეს ზურას გენებიროს დევს მასში და ბებიამისის ლენა ყიფშიძე საი ძალიან მომწონდა ლენუკა თან მაშინ იყო ძალიან სხვანაირი რაღაცა შველს გავდა რაღაც აზიურ შველს და ფარულავა მაპატიე ბუდიშია არის ლამაზი ყველის გამყიდველის როლს რო შესთავაზებ და ლიკა ქავჟარაძე არის არისტოკრატული ფრესკასილ ლამაზე რას ლაპარაკობ